გორის უნივერსიტეტში ქართულ-პოლონური საზაფხულო სკოლის დახურვის ცერემონიალი გაიმართა. საზეიმო ღონისძიებაზე პოლონელ და ქართულ სტუდენტებს უნივერსიტეტის რექტორმა სიტყვით მიმართა და წარმატებები უსურვა. პროექტში ჩართულ ყველა სტუდენტს და პროფესორ-მასწავლებელს სიგელები გადასცეს. ღონისძიებაზე შეკრებილებისთვის გორის უნივერსიტეტის ბენდის მიერ შესრულდა მუსიკალური ნომერიც. საზაფხულო სკოლამ უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებაში 16 ივლისს გაიხსნა და ერთი კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა პროექტი სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებს და აქტივობებს ითვალისწინებდა. ლევანდელი საზაფხულო სკოლის მთავარი ასი მდგომარეობს იმაში, რომ ხელი შეეწყოს კიდევ უფრო მეტად ახალგაზრდების დაახლოებას, ვინაიდან მათი ურთიერთობა ამ საზაფხულო სკოლაში ჩართულობა ახალ-ახალ პროექტებს გაუხსნის გზას, მე როგორც რექტორი ვზადვარ ხარში დაუდგამ პროექტების განხორციელებას და იმედიარი, რომ ჩვენი ურთიერთობა კიდევ უფრო ახალ სიმაღლეზე ავა. შესანიშნავი კონცერტი ჩატარდა, დავაჯილდოვეთ მონაწილე ბავშვები, მონაწილე პროფესორები, არაერთი პროფესორი იღებდა მონაწილეობას და იმედიარი, რომ ვარშავაში დაბრუნებული ჩვენი სტუმრები ძალიან კარგ საბეჭდილებას ჩაიტანენ ჩვენს ქვეყანას. იყო ძალიან მნიშვნელოვანი პირადად ჩემთვის, ვინაიდან მოხდა ჩვენ დაახლოება, კარგი პროექტები, კარგი აქტივობები გქონდა და ვიმედოვნებ, რომ მომავალშიც იქნება ასეთი პროექტები. და ეს საზაფხულო სკოლა ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ არა მარტო გაცნობის, არამედ ინფლასაციის, რომ იცნობენ საქართველოს კულტურას, საქართველოს ისტორიას, ტრადიციებს და არაჩვეულებრივ სტუდენტები ყავდა და მათ შეიძინეს ძალიან ბევრი ჩვენგან, ძალიან ბევრი ახსიახლე, დაინტერესდა საქართველო, არა მხოლოდ ლექციები აუდიტორიაში, არამედ ვიყავით გასვლითი ღონისძიებები იყო თან მუზეუმში, სტალინის სახლ მუზეუმში, ეთნოგრაფიულ მუზეუმში, უფლისციხის სახელმწიფო ნაკრძალში.